ინაშვილის საგარეჯოდან გვერდება პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ირმა საღამშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Საღამშვიდობისა. Დღეს პარლამენტის თავმჯდომარე NDI-ის და AIRA-ის ხელმძღვანელებთან შეხვედრის შემდეგ საუბრობდა რომ აი საერთაშორისო დამკვირვებლებმა აი ამ ადამიანებმა მითხრესო რომ შეაჯამეს რა პარტიულ ლიდერებთან შეხვედრის დროს მათი პროგნოზები შანსები მათ მიერ გამოთქმული ვარაუდები ჯამში მიიღეს 220%-იო ეს ხომ არ ნიშნავს რომ დღეს პოლიტიკური ლიდერები გადაჭარბებულად აფასებენ თავისი პოლიტიკური ძალების და პარტიების შანსებს და აი ამ 220-ში თქვენ სად მოიაზრებთ თქვენ თავს და თქვენი შეფასება როგორია თქვენი პოლიტიკური ძალის შანსების? Მე არ მიდავისაუბრო დიანა სხვა პარტიებზე, ყველამ იზრუნოს და იფიქროს საკუთარ თავზე, საკუთარ შესაძლებლობებზე და პოტენციალზე რაც აქვს. Ჩვენ ვართ რეალისტები მე და ჩემი გუნდი, არანაირად არ ვაზვიადებთ საკუთარ თავს და საკუთარ შესაძლებლობებს. Ჩვენ გვქონდა ძალიან წარე გამოცდილება საგარეჯო არჩევნების გაყალბების, ამიტომ გადავწყვიტეთ რომ მტკიცებულებები შეგვეგროვებინა. Ვინ გვაძლევს მხარს, ვინ მხარს ვინ გვიჭერს და ხმას ვინ გვაძლევს და ჩვენ დავიწყეთ კონტრაქტის გაფორმება ჩვენ სამომრჩეველთან. Აი ამ ტიპის კონტრაქტია გაფორმებული მთელი საქართველოს მასშტაბით იდენტიფიცირებულია ეს გვარის სახელი, პირადობის ნომერი, ტელეფონი, მისამართი, მხოლოდ საგარეჯოში 12000 კონტრაქტია ამომრჩეველთან გაფორმებული. ეს ის ხალხია, რომელიც ჩვენს მყარ ამომრჩეველს წარმოადგენს. ანუ აქ წერია, რომ 8 ოქტომბერს ესა და ეს მოქალაქე მივა არჩევნებზე და აუცილებლად ხმას მისცემს პატრიოტთა ალიანს. Ირმა, მინდა ვთქვა, რომ როცა არჩევნების გაყალბებაზე საუბრობდით, არც სასამართლომ, არც საარჩევნო ადმინისტრაციამ ასეთი რამ არ უთქვამს, რომ არჩევნები გაყალბდა, ეს თქვენი პოლიტიკური შეფასებაა და ასევე რამ ეს მხოლოდ საგარეჯოში გაქვთ ასეთი კონტრაქტები გაფორმებული, თუ მთელი საქართველოს მასშტაბით თქვენ უკვე აღრიცხული გაყავთ ფურცელზე, ვინ შეიძლება იყოს თქვენი პოტენციური მხარდამჭერი? Ორი კითხვა იყო დასმული და ნაწილ-ნაწილ გიპასუხებთ. Პირველი, ჩვენ გვაქვს ეს კონტრაქტი გაფორმებული მთელი საქართველოს მასშტაბით, 280000-ზე მეტი არის კონტრაქტი და პრეზენტაცია ჰქონდა ჩვენი პარტიის თავმჯდომარეს დავით თარხანმოურავს და წარმოადგინა ეს კონტრაქტები. 180000 არის თბილისში, 100000-ზე მეტი არის რეგიონებში. Ჩვენ თუ გავთვალისწინებთ იმას, რომ 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში 1,480,000 მამომრჩეულმა მიიღო მონაწილეობა, ეს 280,000 კონტრაქტი ნიშნავს უკვე 20%-ს, რომ ჩვენ გვაქვს 20% და ხوარი ხალხი, რომელსაც არ შეუსია ეს კონტრაქტი და მხარს გვიჭერს ჩვენ და ასეთი ხალხი 4ჯერ მეტია, ვიდრე ეს კონტრაქტი. ანუ 280,000 ასეთი დოკუმენტი გიდევთ თქვენ ოფისში, ქალბატონო ირმა? ძალიან ბევრია ეს და რაოდენობაც ასე ძალიან შთამბეჭდავად გამოიყურება. Штамбечдави брифинги ჩაატარა დავით თარხანმოურავმა ორი დღის წინ და წარმოადგინა თქვენი ტელეკომპანია საშუქებდა ამას 280 ცალი აი ესეთი კონტრაქტი. Მე ხა თქვენ გისვამთ როგორ ჟურნალისტ შეკითხვას, არის თუ არა ეს მტკიცებულება, რომ ჩვენ ამდენი ათასი ადამიანი გვიჭერს მხარს და ეს არის 20% უკვე და ხო არის ხალხი, რომელსაც არ შეუსია კონტრაქტი და მხარს გვიჭერს? Არის. Ამიტომ რეიტინგების ომსაც ახსენებთ თქვენ და ეს არის ძალიან მანკიერი მოვლენა, განსაკუთრებით ისეთი ტიპის ქვეყანაში, განვითარებადი დემოკრატიის ქვეყანაში, როგორიც საქართველოა. ეს რეიტინგების ომი ძალიან დააზიანებს ქართულ დემოკრატიას, იმიტომ რომ რეალურად ხდება მანიპულაცია საზოგადოების ცნობიერებაზე. მიდის შტურმი, რომ დაარწმუნონ ამორჩეველი, რომ აი თურმე ნაციონალურ მოძრაობას აქ რაღაცა 12% თუ 14% და ეხლა ამაზე წმინდა რომ ვისაუბრო, ყველაფერი იზომება ცხოვრებაში. Ირმა, ნაციონალურ მოძრაობას 13% აქვს იმედის კვლევით და რუსთავიორის კვლევით დაახლოებით 26%, ანუ ბევრად მეტი ვიდრე იმედის კვლევით. ანუ თქვენ იმაშიც კი ეჭვიგებარებათ, რომ 13% აქვს, ვინაიდან ეს პროცენტი ახსენეთ და არა რუსთავიორის სოციოლოგიური კვლევით ნაჩვენები ციფრი. Თქვენ რუსთავიორის კვლევის შედეგებს ენდობით?
მე თქვენ გეკითხებით ჩემთვის ცნობად ვიღებ ორივე ტელევიზიის სოციოლოგიური კვლევის შედეგს. Არც ერთს არ ვიღებ ცნობად, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ანგაჟირებული კვლევები, პოლიტიკურად ანგაჟირებული, დაკვეთილი და ეს კვლევები რეალობას არის სრულიად დაცდენილი. ეხლა ჩვენ მარტივი მაგალითი განვიხილოთ, მე არითმეტიკა ვახსენე წეღან. Ის ადგილი, სადაც ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა აქცია და მერე სასაცილო მდგომარეობაში რო ჩაიგდეს თავი ფოტოშოპით, ხან ანძას აქრობდნენ და ხან კიდე რედისონის შენობა სასაცილოა მართლა რაც ხდებოდა, სულ არის 4000 კვადრატული მეტრი, მაგრამ ჩვენ კიდე 2000 უმატებთ და საერთო ჯამში ძალიან მათხოვარი ადგილია, რეალურად პატარა სივრცეა, მაგრამ ჩანს თითქოს დიდი მასშტაბი, ვთქვათ იყო 6000 კვადრატული მეტრი ეს ტერიტორია. Ჩვენ ვიცით, ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს აქციების და მიტინგების ორგანიზების, რომ ერთ კვადრატულ მეტრზე 4 კაცზე მეტი ვერ ეტევა და ისი ძალიან ჭიდროდ უნდა იდგნენ. ამიტომ აქ 24000-ზე მეტი კაცი ვერანაირად ვერ დაეტეოდა, თუმცა არ იყო 24000 ნამდვილად, სხვადასხვა ინფორმაცია ვრცელდება 11000, 10000, 12000, მე ვამბობ იყო, თქვათ 24000. და რა გამოდის ახლა ეს? Ჩვენ ბათუმში მხოლოდ აჭარის რეგიონიდან ერას მოედანზე 24000-ზე მეტი 28000 ადამიანი შევკრიბეთ სულ რაღაცა რამდენიმე დღის წინ და ნაციონალურმა მოძრაობამ საქართველოს მასშტაბით შეკრიბა მთელი რესურსი. გაბატონო ირმა, რატო უთვლით სხვას, რატო უთვლით მხარდამჭერს? იმის ჩვენება გინდათ, რომ თქვენ ამ პარტიაზე უფრო მეტი გავლენა და პროცენტი და მხარდამჭერი ყავთ? აი ახლა ვეგეთქვით, რატო ვუთვლით? თქვენ რო კვლევებს ახსენებთ და ეს კვლევები აბნევს საზოგადოებას, ყოველ შემთხვევაში მცდელობაა რომ დააბნიონ და შეცდომაში შეიყვანონ და თქვენ რო ახლა პროცენტებს მისახელებთ, რომ 18% და 26% აქვს ნაციონალურ მოძრაობას, მე სწორედ ამ გათვლებით, ელემენტარული გათვლა ეს არითმეტიკა, ვამბობ იმას, რომ ჩვენ გვაქვს 3-ჯერ, 4-ჯერ მეტი რეიტინგი ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას და არავით არის მეორე ძალა, რაღაცა მთავარი ოპოზიციური ძალა არ არის ნაციონალური მოძრაობა. ეს ერთი. მეორე, არ მინდა არც ერთ სხვა პარტიას გული ვატკინო და არც ერთ ლიდერს ვით ჩემზე ადრე გამოვიდა, მაგრამ მე ამ ლიდერებს ვარწმუნებ და ამ პარტიებს და სიმართლე და რეალობა ეს არის, რომ არც ერთ პარტიას გარდა ქართული ოცნებისა, რომელსაც სახელისუფლებო ბერკეტი აქვს და ადმინისტრაციული რესურსი, არ შეუძლია 28000 ადამიანის შეკრება ან ერას მოედანზე, ან რუსთაველის ძეგლთან 25000 ადამიანის შეკრება. ჩვენ მქონდა ასეთი აქცია საგარეჯოს არჩევნების გაყალბების თემაზეც კი, რაც იყო რეგიონული არჩევნების თემა, არც თუ მნიშვნელოვანი, თქვა მთელი 18000 კაცი გამოვიდა ქუჩაში და ეხლა რას გვიმტკიცებენ ჩვენ ამ კვლევებით, რომ გავქრით, აღარ ვარსებობ, აღარა ვართ და საერთოდ არჩევნების დღეს ალბათ იმ ეგზიტ პოლშიც აღარ მოხვდებით ამ ლოგიკით, ხო სწორია? გაბატონო ირმა, თქვენი აზრით ამ არჩევნების მთავარი ინტრიგა იქნება ის, რომ მეორე პოლიტიკური ძალა ქვეყანაში იქნება პატრიოტთა ალიანსი ამ შედეგებით და არა ნაციონალური მოძრაობა ან რომელიმე სხვა მოძრაობა ან პარტია? ეხა რესპუბლიკურ პარტიასაც გონია, რომ მეორე პოლიტიკური ძალაა და ცენტრია და ეს არ ვიცი რა გონია კიდე საკუთარი თავი. Ну, ასე ყველა პარტია ამას ამტკიცებს. მაგრამ მე ხომ მაგალითად თავისუფალი დემოკრატები დაასახელა. დიახ. შედეგი გვაჩვენონ, თავისუფალ დემოკრატებზეც შემიძლია პატარა კომენტარის გაკეთება და კორექტული კომენტარის, იმიტომ რომ ბევრჯერ ვთქვი მე პატივცემ ირაკლი ალასანიასთან და მთელ ამ გუნდს და ვითანამშრომლებს სიამოვნებით მათთან პარლამენტშიც და პარლამენტს გარეთაც, მაგრამ ირაკლი ალასანიასაც, ვიკადოლიძესაც ძალიან კარგად ესმით, რომ ისინი არ არიან მეორე პოლიტიკური ძალა, არ არიან უბრალოდ, გესმით და ჩვენი ქვეყანა ტყუილში ცხოვრობს მუდმივად. აი ეს არის ყველაზე ცუდი. ეს ტყუილი არის, გამოც ახალი თაობა პოლიტიკაში არ მიდის. რის გამოც ერიდებიან გახდნენ პოლიტიკური ლიდერები. იმიტომ რომ ძალიან ძნელია გადატეხოა ეს ტყუილი და მე დღეს ვარ ზუსტად ამ ზღვარზე. მე დღეს ვარ ზღვარზე, გავაგრძელოთ ეს გზა ჩვენ, დავანგრიოთ ეს ტყუილი და აი ამ ახალ თაობას კარი გაუხსნათ ქართული პოლიტიკისკენ. სოციოლოგიის ესე თქვა მაიმუნობა. ეშმო
ეშმაკობებს და მაიმუნობებს, როგორც თქვენ ამბობთ, ხომ არჩევნების დღე და საარჩევნო ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, შედეგი გააქარწყლებს, იმიტომ რომ თქვენ მეკითხებოდით, არის თუ არა ეს მტკიცებულებაო თქვენი, თქვენს მიერ დადებული კონტრაქტი. მტკიცებულება არის შემოხაზული ბიულეტენი, ალბათ და საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ დადებული შედეგი, რომელიც იქნება აღიარებული საერთაშორისო დამკვირვებლების და პოლიტიკური პარტიების მიერ. ანუ ეს შედეგი იქნება ალბათ, რაც ჩვენ დაგვანახებს რეალურად ვის რომელი ადგილი აქვს და როგორია ამომრჩევლის განწყობა. მე სხვათა შორის ვერც საერთაშორისო დამკვირვებლებმა მიშველეს საგარეჯო არჩევნების დროს, ვერც ადგილობრივმა დამკვირვებლებმა და სხვადასხვა უფლებადაცვითი ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. თქვენ ერთი შეკითხვა დამისვით, რომ მაშინ სასამართლომ არ აღიარა ის, რომ გაყალბება იყო. ეხა ჩვენ ვიცით სისტემა როგორ მუშაობს. ხელისუფლებას არ უნდა და ამისი აღიარება და შესაბამისად სასამართლო, რომელიც არ იყო თავისუფალი, ამას ვერ აღიარებდა და არ აღიარებდა. კიდევ მნიშვნელოვანი რამ, პროკურატურის გამოძიება, ალბათ ესეც გახსენდება, დაიწყო გაჩერდა. იცით რატო გაჩერდა? იმიტომ რომ მაშინდელი თავდაცვის მინისტრი, რომელიც დირექტორობდა ამ ქვეყანაში და ფეხებს აბაკუნებდა მთავრობის ხდომაზე, რომ ყველანი საგარეჯოში და პრემიერი და მთელი მინისტრთა კაბინეტი აქ ჩამოიყვანა, ის იყო მაშინ დომინანტი ივანიშვილის გარემოცვაში და ის უმტკიცებდა ქართულ ოცნებას, რომ ყველაფერი კარგად არის და თუ ინაშვილი გაიმარჯვებს საგარეჯოში, ქვეყანა თავზე დაგვექცევა. და ქალბატონ თინა ეხა ზესტაფონის მაჟორიტარობის კანდიდატია და დამოუკიდებელ პოლიტიკურ ბრძოლაშია. ამიტომ ეხა ვნახავთ მართლა, იცით რა, საერთოდ არ მაინტერესებს მე საერთოდ არ მაინტერესებს ეხა სად ბანაობს თინა ხიდაშელი და სად ტივტივებს რა. დრომოვა თინა ხიდაშელი გასამართლდება ზუსტად იმის გამო, რაც საგარეჯოში ჩაიდინა და საგარეჯოში სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინეს. ეხა რომ გამოდიან ათა ბერძენი შვილები და ვიღაც სტუკაჩოვები კიდე და ძალიან ხელისუფლებით ლაპარაკობენ, დემოკრატია, არჩევნები, რა არჩევნები? რა არჩევნები საგარეჯოში რა გააკეთა ამ ხალხმა? ჯარი როგორ გამოიყენეს? იერმუღალოში რა გააკეთეს? მოდი თქვენს შანსებზე კიდევ ერთხელ ვკითხავ. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ყოველს დაუჯერლი? ყოველს დაახლოებით ერთი და იგივე შეკითხვა დაუსვი. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ თავს სათხედავთ 9 ოქტომბერს რა სიტუაციაში, რომელ ძალად, ასე ვთქვათ, შედეგების გამოქვეყნების დროს სად იქნებით მოაზრებულები? იმიტომ რომ მე როგორც ხვდები, თქვენ გაქვთ მეორე ადგილზე გასვლის იმედი, რასაც აღიარებთ, ეს არის ოცნების უპირატესობა თქვენ და მეტი არც ერთი პოლიტიკური ძალის, სწორად გავიგე თუ არა? ამას ვაღიარებ კი არა, ეს არის რეალობა, მაგრამ მე ერთ რამეს დავასრულე ხაი წინა აზრს. არჩევნების გაყალბებაზე და მანიპულაციებზე რო ვლაპარაკობთ, ვინ თქვა რომ ამაზე ქართული ოცნება ამბობს უარს? თვითონ პარტია ქართული ოცნება. სულ რამდენიმე საათის წინ ჩვენი წარმომადგენლები იორმუღალოდან დაბრუნდნენ. იქ არის აუღებელი ციხესიმაგრეები, უბნების, საარჩევნო უბნების სახით, განსაკუთრებით 45 უბანი, სადაც პირდაპირ საკანცელარიო წიგნში დევს სახელისუფლებო კანდიდატის სარეკლამო ბუკლეტი. აი ხა მე ამას ვაჩვენებ თამარ ჟვანიას, ცესკოს თავმჯდომარეს. ეს რისი საკანცელარიო წიგნია დაგვიზუსტა? საერთაშორისო ორგანიზაციებს. ეს არის ქართული ოცნების კანდიდატის საგარეჯოში სარეკლამო ბუკლეტი. პირდაპირ დევს საკანცელარიო წიგნში, რომ გადაშალონ აზერბაიჯანელმა ჩვენმა თანამოქალაქეებმა, დაინახონ ეს ბუკლეტი და შემოხაზონ ის ნომერი, რაც აქ წერია. მე ისიც მახსოვს, ხელის გულზე რო აწერდნენ 41 ნომერს, შემოხაზეთო და ვეღარ იზავთ ამას, იმიტომ რომ ყველა უბანზე მე ვიდგები იორმუღალოში. აი ამ უჩიაშვილს ვეუბნები ეხლა და კიდე კახიკალაძეს და მთელ ქართულ ოცნებას. ვერსად ვერაფერს ვერ დააწერთ თქვენ, ვერც აზერბაიჯანელებს და ქართულ სოფლებსაც ვერ დააპერორებთ. ირმა, თქვენ ამბობთ რომ აქციებს დაიწყებთ. უკვე მეორედ აქცი, ეს მხოლოდ ამ კონკრეტულ რაიონს ეხება, სადაც თქვენ მაჟორიტარობისთვის იბძვით, თუ თქვენი გათვლებით რა შედეგიც გაქვთ? 20% ახსენეთ, ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობთ რომ მყარი 30% გაქვთ. თუ თქვენთვის სასურველი შედეგებს ვერ მოუყარეთ თავი, თქვენ გახვალთ აქციაზე? ანუ ეს ქუჩაში გახვალთ, ესეთია თქვენი პოლიტიკური ჯგუფის გეგმა ამ ეტაპზე?
ქუჩაში გავალთ ნამდვილად, მაგრამ არავინ არ იფიქროს და პირველ რიგში ქართულმა ოცნებამ, რომ ეს იქნება უბრალოდ გასეირნება ქუჩაში, ან შიმშილობის გამოცხადება და ჩვენ მივმართავთ ისევ იმ დემოკრატიულ ფორმას, რომ ბეღურებივით გაყინულები და გათოშილები ვისხდეთ სახელმწიფო კანცელარის წინ. ეს არ მოხდება ესე, ჩვენ თუ გარეთ გავალთ, სახში მეპირადად აღარ დავბრუნდები, სანამ არ მოხდება ამ ტყუილის გადატეხა და სანამ არ იზეიმებს სიმართლე. და მე მინდა მივმართო ჩვენს მხარდამჭერებს, მოიკრიფეთ ძალები, ჩვენ ვიგებთ ამ არჩევნებს, ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი პოზიციები, უბრალოდ ყველა უნდა მივიდეს საარჩევნო უბანზე, უნდა იყოს მაქსიმალური მობილიზაცია, ასევე უნდა დააკვირდეთ საარჩევნო პროცესს, რომ აი ესეთი კრისობა არ მოხდეს, რასაც აქ აქ ადგილი და ეს ვირთხობა არ უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში. რას გავს ესა, თუ იგებ ღირსეულად და კაცურად მოიგე. რა ბიულეტინებზდებ სააკანცელარიო? ანუ არეთ ახმევით დღეს კალაძე ამბობდა, რომ ასეთი კარგი არჩევნებიო, ასეთი კარგი არჩევნები დამოუკიდებლობის შემდეგ, ასეთი კარგი წინასაარჩევნო სიტუაცია საქართველოში არ ყოფილაო. დღეს კახი კალაძემ ვიცეპრემიერმა თქვა და მეორე ნომერმა საარჩევნო სიის. თქვენ არ დაეთანხმებოდით სახელმწიფო პარტიის ლიდერს ამ შეფასებაში? კაც ეთყობა, მე რაღაცა ვერ ვლაპარაკობს, რომ რა დაგასაგებად, როცა ესეთი ფაქტები ხდება, რომ პირდაპირ საარჩევნო კოდექსის 45 მუხლი დაგვახიეს თავზე, დევს სარეკლამო ბუკლეტი სახელისუფლებო კანდიდატის და ვინც ამას გადაშლის, ყველას ეუბნება თვითონ უბნის თავმჯდომარე, გესმით, ეწევა აგიტაციას იერმუღალოს ზოლში, სადაც არჩევნების მოგება როგორ ხდება, კი ვიცით ჩვენა. და ესე ვეღარ მოიგებს ვერც კახი კალაძე მაგარჩევნებს და ვერც კიდე ქართული ოცნება, ეს მინდოდა რომ აქედან მეთქვა, არც არავის გემუქრებით, არც არავის გაშინებთ. უბრალოდ უნდა დამთავრდეს ესეთი ვირთხობა საქართველოში რა, ამას ვეუბნები ქართულ ოცნებას. და თუ ეს კახი კალაძის შეფასებით არის დემოკრატიის ევერესტი, მაშინ ამ ევერესტზე ავიდეს კახი კალაძე და მე გავდივარ ქუჩაში, ამას ვეუბნები კახი კალაძეს. თუ არ მოხდება ჩვენი სიმართლის აღიარება, რა თქმა უნდა ჩვენ დავიცავთ ქართულ დემოკრატიას, ეჭვი არავის ეპარებოდეს ამაში რა, არც კახი კალაძეს და არც ბიძინა ივანიშვილს კიდე. დიდი მადლობა, ირმა ინაშვილი, პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას ამისთვის. თქვენ უყურებდით ვახო სანაიას ამბებს, რომელიც მიმყავდა მე, ჟურნალისტ დიანა ტრაპაიძეს. გემშვიდობები და ერთმანეთს შევხვდებით საარჩევნო დღეს დილის 8 საათიდან სხვა წამყვანებთან ერთად.